და საუზმეზე გვექნება აი ესეთი პასტა. ამ ფორმის მაკარონი ძალიან უყვართ ბავშვებს. ლაშა მიყიდა კარფურში? რა ვიყიდე კარფურში 90. რა იყიდა 90 ლარად დაახლოებით. თუ ზუსტად. ნახავთ? ოღონდ აქეთ არ შეიმჩნიოთ აურზაური, აქეთ ვალაგებ რაღაცეებს. აი ამ კარადას ვალაგებ და ყველაფერი გადმოვალაგე. რა იყიდა კარფურში 90 ლარად? ბავშვებო, მოდით ან მომეხმარე. ქათმის ფილე, აი ესეთი. საყინულეში ჩადეთ. საყინულეში ჩადეთ. ვა, ფარში რა კაია. ფარში. აი ესეთი ორი ცალი. ნატალი ჩადებ? თუ არა, ჯერ ეს არ მინდა საყინულეში. თუ იყოს. ეს ერთი, რამდენია ეს წონა? თითქმის კილოზე ცოტა, ხო? ერთი. ანუ ეს კატლეტისთვის ერთი მეყოფა? გავყინოთ? თუ ხვალ გავაკეთო? 900 გრამი. 800 გრამამდე. გრამამდე. მეორე 800 გრამი. გავყინოთ? მოდი ერთი ჩადე ქვემოთ მაცივარში და იქნებ ხვალ რამე გავაკეთო. კი ბატონო. სამაგისო. ერთი აქ იყოს. ხო, ერთი გაყინე. ესეც სარეცხია, მეგობრებო, უნდა დავკეცო. შუა დალაგებაში მომისწრო. იქეთ რაღაცეები გავრეცხე და დღეს მოკლედ ვლოგი არ დამიდია. გადავყევი დალაგებას. მაგრამ სხვა გზა არ არის. ჯერ კიდე არ ვძღრავ და დავდებ. ხო. ხინკალი. უი, პილმენიც იყიდე? აქ ქონდა. პილმენი ამჯერად დიდგორის. ნატალის კოკა-კოლა უნდოდა. ადრე შემთხვევ ფასი მომეტონა. აი მამამ გიყიდა კოკა-კოლა. კოკა-კოლა. კოკა-კოლებს ძალიან იშვიათად ვსვავთ, ეხლა დღესასწაულებზე უბრალოდ სვავთ ცოტ-ცოტას, თორე ისე იშვიათად. კიდე იყიდე? ხო მოგეწონათ. კი. არ მევიდა. ნატალი ხო მოგეწონა კეჩუპი? რძე. რძე ძალიან გვჭირდება ოჯახში სულ. ესე იგი რძე სულ უნდა გვქონდეს, იმიტომ რომ ხან ხლოპიებით მიირთმევენ, ხან ყავასთან ერთად, ხან ფაფებში და ეს რაღაც გინდოდა, ეხლა არ ვიყიდე. ოჯახი ხრამია. ტომატი, უბრალოდ მაცივარში არ მეტდება. ოჯახი ხრამია. თორე კი კაია. ტომატი სულ საჭიროა. და ეს, უი რა კაია. ნატალი, ნახე ფორთოხალი იყიდა მამამ. ხო, ეგ დავნახე. კაი. აუ, ეხლა მინდა პირი გამიშლა. ჩემი ვისკები. შენი ვისკები კარგად გავწმინდე, გავაპრიალე. სადღავარი, აღარ არის. იმიტომ რომ მტვერი დაედო შენ ხელში. რა დაედო, მტვერი. ეს გამოცდილია. ეგრე უნდა ვისკებს? ამაში არაყი ასხია. ეს ჯინი არის და ნახე რა ეს რჩენი. მოდი თან ვაჩვენოთ აბა ლაშას კოლექცია. კოლექცია არა ისა ორი ცალი რაღაც. ლაშას მინი კოლექცია მაშინ. მე კოლექციონერი არა ვარ, მე არა, ადგილი არ გვაქვს. მე ვსვავ, ის არა ვარ რომ დადე და უყურე. ხო, ლაშას არ შეუძლია. რამდენჯერ ვუყიდი რაღაცას, ცოტა ხანში აღარ არის. წაიღებს ხოლმე ძმაკაცებში. და გაავლებენ ხოლმე მუსულს. ხო, აქ მიდევს ის, რა ქვია. ნახეთ, მიქსერი, ეს ფატიმ მაჩუქა. აი ეს წიგნები კაია ეგრე თუ სად? თუ ისა. აა, კიდე იცი რომელი? აი ეს წიგნია. ჩამოვ. აი, Oops, I did it again. ეს გადასაგებია, ხო? იცი რა, ეს არის აი ამისი და ამას კიდე ისა აქვს. გარანტია. მაგას. ეს არის არ შეიძლება. ანუ ყუთი მაინც არ დაგჭირდება? არა. მაშინ გარანტია რა რო გაფუჭე და ფურცელი მაქვს, გარანტიის ფურცელი თვითონ იქ ჩავხეშე. რო გავაფუჭო რა, მივუტან და გავაკეთებინე თუ რას. რავი, გარანტია თუ არის? წადი მაგათი გარანტია. ნუ კაი, ლაშა რა. ირბენს ეხლა ნაუშნიკების გულისთვის იგი როგორც გარანტია. ნატალის ფულები დავარდა. უნდა დაგვივეყრა. ეხლა იყოს მოვხვედავ იყოს. აა ესენი ერთად არის მაშინ რა ეს ყუთები. ეს გადასაგდებია რა, ჩაინიკის პასპორტი რა თქმა უნდა სახლში. რისი? ჩაინიკის პასპორტი. ხო და აი ესეთ რაღაცები. ეს კიდე გაზის პასპორტი. ტოვებ და მე გროვდება. მეთქი რაღაცაში დაგვჭირდება ხო და აღარ გვჭირდება. გადავდივარ ისევ მინიმალიზმის რეჟიმზე. მინიმალისტი უნდა გავხდე. აუ, ეხლა ეს ყურდები. რისი? დავატიე სიგარეტის. აუ, სიგარეტი ეხლა ბავშვი ვერ შეგეგზავნება აშკარად და მე კიდე ნახე რა ვაკეთებ. აუ, ეს ხუთცენტრიანები. გადაყარე კაცი ერთი ბოლო კაი რა გადავყარო. მიახვედე, რათ უნდა ნატალის ეს ხუთთეთრიანი. ხუთთეთრიანები. ეს დავიჭერი ფრჩხილები მაინც და მაინც. მე მაგ, მაგრამ რაც გინდა. აი ეს ერთიანი. იქ მე. ნატალის ყულაბა. აი ესე დევს და გადმოვარდა. უნდა ჩაკეტო ხოლმე მაგიტო. ამდენ ხუთთეთრიანებს ვინ აძლევს ამბობს რა, მე ხო არ მათხოვრებს. რა ვიცი. აი მოაგროვა. ესე მართლა ნატალი საიდან გაშვილო. ამდენი ხუთთეთრიანი საიდან გაქ? ოუჩი. აუშ, რა ვერ აიღე, რა მოდი აქეთ, უიმე, რა იყო რა. მე დედა. გამასკდა ნერვები. რა ვიცი, აი ახლა ესე მოვიფიქრე, ესე დავდებ თქო საახალწლო რაღაცეებს აქ. რა დროს და წიგნებს. გავიდა ახალი წელი. ეხა დებ საახალწლო რაღაცეებს. ხო. აი. და ისე შენი ყულაბაც იქ უნდა დადო, თორე ადვილად ხელმისაწვდომ ადგილას დევს. და შეიძლება ვინმე მისარგებლოს ცუდად. ვლოგი ესე იგი არც მოგსალმები ვართ, მე მგონი ისე დავიწყე. მოკლედ დღეს მთელი დღე ვალაგებ, იმიტომ რომ რო არ ვიყავით, რაღაცეებს მტვერი დაედო. ხო და ნელ-ნელა ყველაფერს ვასუფთავებ. ეს ინგლისურის ლექსიკონი ვინმე სჭირდება, რო დაჭირდება როდესმე ნეტა? ყველაფერი ინტერნეტით არის. მე ამერიკაში რო წავალ მე გავიღებ. იქ რა ინტერნეტი არ არის? მე ესე დავდებ. კაი, რას აკეთებ? აი ეს წიგნი კიდე ნახე რა კაი წიგნია, მაგრამ ყდა სად არის, ვერ ვიპოვე. რა წიგნია? ყდა როგორ დაიკარგა? წიგნი ხო კაი არის, ყდა საერთოდ არ გჭირდება. ის არის რაღაც ენციკლოპედიო? ხო, ენციკლოპედია არის, ძალიან კაი წიგნი. მაგრამ ესე არ არის ლამაზი. ლამაზ წინ ლამაზი კი არ უნდა იყოს, საინტერესო უნდა იყოს კაცო. თქვენ მაგ წიგნის გადამშლელი რაღაცა არც ერთი მაინც. არა, როგორ არის ნატალი ხანდახან როცა დააინტერესებს ხოლმე, ძალიან კარგად ათვალიერებს, მაგრამ კაი, ჯერ აქ დავდებ. გატკიდა და სადაც დედით, კაი ადგილზე დევდი. არ არის ლამაზი. მაგას წინიდან მიადებ რაღაცები და დაიმალება. ბევრი. რა უცებ იცი ხოლმე ადამიანის დარწმუნება რა. მაგაში მიხდები ფულს. კაი, კაი. ნუ მეღლიცინები, აი ახლა აქ ბევრი საქმე მაქვს. ეხა მოგინდა საქმე მე რომ მოვედი. რა არის, ხშირა? შამ ხშირა, მაგრამ ეხა ეგრე უნდა იარო იქეთ აქეთ? აბა რა ვქნა? მაგას უნდა აკეთებდე სანამ მე არა ვარ. ხო, ლაშას უყვარს რომ მოდის იქ უნდა დავუჯდე და არაფერი არ უნდა ვაკეთო. უნდა მოსწრებული მქონდეს ყველაფერი. ეს და თქვენც გიყიდია. მაგრამ ეგრე არ არის. ხო? ჰა? თქვენც გიყიდიათ. აუ უკან ნეტო ცუდად ხო ვარ. ძე თქვენც გიყიდიათ. ხო? კი. დღეს მარიტას მოუნდა და კეთილი იქნება და ჩავიდა თვითონ. მაგრამ შენ მაინც გაყიდინე, იმიტომ რომ ხო იცი, მან ჯერ. მე ხო არ დავიდო. აუ, იაკობ გოგებაშვილის წიგნი. იაკობ გოგებაშვილი ვერ ხედავ, ამოიღე სკოლიდან უკვე და. მერე მეც ხო არ ამოვიღე. ეგეთი ბოროტიც არ ვარ. აჰა. ნუ შენ რა გინდა თქვა რომ განათლების სამინისტრო ბოროტია? მართლა ამოიღეს? რა ვიცი, ეგრე ამბობენ. საბავშვო ისტორია. აი ეს რა წერილებია. ნახე, რაღაც ფუცელი დავარდა რა. კაი წიგნი გვაქვს საბავშვო ისტორია. იტალია, ფართობი 301 000 კვადრატული მოსახლეობა, ვის საჩემ ფეხებად კიდია იტალიის ფართობი და ის. ეს ჩემი ნაწერია, ეს ჩემი არის. ეს ჩემი წიგნია გეოგრაფიის და ვინახავ. ფურცელი დავარდა ერთი. ძალიან კაი წიგნია. და მაგის იქნებ დაჭირდეს ბავშვს. საზღვარგარეთის ქვეყნების გეოგრაფია. სომხეთი, რუსეთი. აი ვის ფეხებზე კიდია? თურქეთი, ჩემი ფურცლები. იტალია რამდენი არის? აი, კვადრატულ კილომეტრში. ეს არის გეოგრაფიის წიგნი, რომელიც შეიძლება დაჭირდეს და თუ არ დაჭირდება, მაშინ მე რა, როდის უნდა დაჭირდეს? დაამთავრა სკოლა ბავშვებმა. კლასის არის. ხო და რაღაცა ის იქნება. რაღაცა იქნება. ისე ერთი კარა და კიდე გვჭირდება ჩვენ რა წიგნის. საბავშვო ისტორია. აი ესეთი წიგნიც გვაქვს. მე წავალ სახლში. ჩვენი წიგნების კოლექცია ამასობაში. არა, იქეთაც გვაქვს სპალნაშიც პატარა კარა და შენ რატომ მიდიხარ სახლიდან ვერ გავიგე. როგორ კარა და სად უნდა დადგა? კარადის ადგილს იკავებ? აუ, ამას რა უყო? ძალიან კაი რამეა, მაგრამ სად წავიღო 100-ზე არ ვარ. აი ესე. ხო, კიდევ რა, ეს რაღაც მინდა ერთი. აღარ ვწმინდავ ჯერ არაფერს. ჩავყენი ჯერ. ეგ წიგნები ყველა გამოლაგებული გქონდა? კი. აი, ჩუქს დავავალ. ეს რა არის? აქ უკვე ისინია დღიურები და რაღაცეები. ესენი. ნატალი, ეს რა არის ეხლა ვითომ? აი ესეთი ბლოკნოტები რამდენი აქვს და არ ხმარობენ საერთოდ. ეს რა არის შენი დღიური? დღიურები, ვაიმე როგორ მიყვარდა დღიურები. სულ მქონდა დღიური, მეგობრობის დღიურები რო იყო ხოლმე. ამ ბავშვებს კიდე აქვთ და აქვთ და არც იყენებენ. ნახე, სულ ცარიელია. არც შეუსიათ, სახელი და გვარიც არ დაუწერიათ. ესეც. აი ესეც სულ გამოუყენებელი. აი ესეთი ლამაზი ბლოკნოტი. ესეც დღიური რომელიღაცის. დღეს სხვათა შორის მინდოდა დამედო საჩუქრების ვიდეო, რომელიც გადავიღე, მაგრამ გადავყევი საქმეებს და ჯერ ვერ დავდე. იმედია ხვალ დავდებ. მთავარია გადაღებულია მეგობრებო, ასე რომ დაელოდეთ.. უბრალოდ ეს საქმეები არ იცდის. მინდა რომ მოწესრიგებული იყოს ყველაფერი სახლში. აი ეს პატარა წიგნი რა არის? რა? სულ დაჯღაპნილია ნატალის ხელში. ნახე პატარა რო იყო, სულ ჯღაპნიდა. რა? რატო გადავაგდო? იქნებ თავის შვილს მისცეს. ო, თავის დაჯღაპნი. თავის დაჯღაპნი. რომ იმანაც კარგად. მერე მე შეინახოს იმან კი დახიოს. იმან თავის შვილს მისცეს. აი ეს აი გადასცეს საგვარეულო. მოიშორეს კომუნისტური ისა. ჩვევა? ხო. შეინახე. ვერში дай получится. ნახე რა პაწუკა ბლოკნოტიკებია. ეს ბლოკნოტები მე მჭირდება. შენ სულ მას ეიძახი და შენც გიდევს ცარიელი. აი ზოგი დაწყებული არის. პატარა ბლოკნოტები. აი მე მიყვარს დიდი ბლოკნოტები. აი ეს სულ ახალი, ეხლა ხანს ამ წელს აჩუქეს მარიტა, სხვათა შორის ახალწლო საჩუქრებში გაჩვენებთ ნეტა, მე მგონი კი. ო, ეს რა არის? გლამურული გოგონებიო, ესეც რაღაც ესეთი გოგოშკური საყვარლობა დღიური, ესეთი ძალიან ბევრი გვაქვს. აი ესეც ნახეთ რა სილამაზეა. ესეც ეს ვისია, შენია დე თუ მარიტასი? ნატალი შენია თუ მარიტასი? ეგ ვაფშე არ მახსოვს. თავის ისა აქვს, ნახე ჩასადები აქვს. ძალიან ლამაზია. ვაფშე არ მახსოვს. ესეთი ორი გვაქვს, აი. ეგ მე ვაფშე არ მახსოვს. ეტყობა მარიტასია რა, ხან შენ არ გახსოვს. და კიდე რა, ესეთი, ესეც. მოკლედ ყველაფერი სახლში რაც გვაქვს, ყველაფერი გვაქვს ორ-ორი. აი შანსი არ არის რამე ნივთი ნახოთ საბავშვო და იყოს ერთი. ყველაფერს მეც ყოველთვის ერთნაირებს ვყიდულობდი ამათ და სხვებიც. აი ნახე ფლამინგო, ფლამინგო, ფოფითი, ფოფითი. გოგო, გოგო. გიჟი, გიჟი. ბრჭყვიალა, ბრჭყვიალა და ეგრე. საბოლოო ჯამში არც ის არ ხმარობდა. ო, კაი, შენ კიდე როცა დაჭირდებათ იხმარებენ. ვახ. ო, კაი, ეხლა ესენი დავაწყოთ, აბა. კაია ესე? აი აქ რა ხდება, ოღონდ არ ვიცი. ეხლა ყველაფერი უნდა დავასორტიროთ. მოკლედ აი ესე მივალაგე. შედარებით ისე რა. ლამაზად. კაია, კაცო, ლამაზი. ყველგან. ეხლა კარტოფილი შევწვათ. მოვიდა ამის დროც. რამდენი ხანია შემწვარი კარტოფილი არ მიჭამია. პარადო დღეს მინდა ვიდეოს დადება და როდის მოვასწრო? რაო ნატალი? კომპიუტერი ჩემი. ხო. ვიწროში. ეს არ მცალია და ნატალი ზის კომპიუტერთან. კარტოფილი მზად არის.